ტარა ვესტოვერის განათლებული მემუარები არ გახლავთ მხოლოდ ავტობიოგრაფია, არამედ ეს არის წიგნი თვითგადარჩენასა და განათლების დიდ და მნიშვნელოვან ძალაზე. ტარა ვესტოვერი გახლავთ ამერიკელი ავტორი, რომელიც დაიბადა აიდაჰოს შტატში. მას ჰქონდა ძალზე რთული ბავშვობა და ყმაწვილობის წლები, თუმცა მან ეს თავისი რთული და მძიმე გამოცდილება აქცია იმ უნივერსალურ ამბად, რომელიც მილიონობით მკითხველს შეეხო. ტარა გაიზარდა უაღრესად ჩაკეტილ საზოგადოებაში, მთაზე. ოჯახი ცხოვრობდა გარკვეული იდეოლოგიით, რის გამოც ისინი არ აღიარებდნენ სკოლას, ექიმს, ვაქცინაციას, არანაირ დოკუმენტს, მწერალმა არც კი იცი ზუსტად რომელ დღეს დაიბადა. ჯართის ეზოდან შეძლო და კემბრიჯის უნივერსიტეტის კარამდე მიაღწია და ეს უნივერსიტეტი წარმატებით დაამთავრა. წიგნი ეხება ოჯახურ ძალადობას, ასევე იდენტობის ძიებას, განათლების ძალასა და ოჯახსა და პირადულ თავისუფლებას შორის კონფლიქტს. წიგნი დაგვაფიქრებს იმაზე, რომ განათლება არ არის მხოლოდ ცოდნა, არამედ ეს არის ადამიანის არჩევანის თავისუფლება და მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რადგან გარკვეული იდეოლოგიის ან ტრადიციის მატარებელ საზოგადოებაში ხშირად ეს იდეოლოგია ან ტრადიცია ხდება ინდივიდის თავისუფლების ან არჩევანის შემზღუდველი. წიგნი არის ქალზე, რომელმაც პრაქტიკულად თავისი თავიდან შექმნა. გარკვეული პერიოდი უკვე აღარ ვთარგმნიდი, არამედ ამ ტექსტთან ერთად ვცხოვრობდი, რადგან იმდენად პირადული ამბავია მოთხრობილი ამ მემუარებში, რომ ყოველი წინადადება მძიმე გავლენას ახდენდა. ქართველ მკითხველს მოეწონება ეს წიგნი, იქნება აქტუალური განსაკუთრებით ფემინისტებისთვის, შეიძლება ერთგვარ სახელმძღვანელოთაც ჩაითვალოს ეს წიგნი მემუარისტიკის ჟანრში. წიგნს გამოსცემს გამომცემლობა მოუბარი და ქართველ მკითხველს შეიძლება ამ წიგნის შეძენა უკვე წელს წიგნის ბაზრობაზე.